სინამდვილე არის ესეთი, რომ ნარკოტიკები არის, იყო და ყოველთვის იქნება. მოხმარებლებიც ასევე ყოველთვის იქნებიან და არიან. ვცდილობთ კულტურა ამამაღლოთ მოხმარების. როგორია ქუჩაში რეალობა, როგორ ახდენს გავლენა პოლიტიკა, ანუ ქუჩაზე. სიძვირის გამო ძალიან ხშირად ხდება რაღაც მინარევების შერევა, ნივთიერებებში გაბევრება, რაღაცა სხვა ნივთიერების დამატება. ფასები მაღალია, ესე იგი მოხმარებელი ცდილობს, რომ იაფასია, ბევრად უფრო სარისკო რაღაცაზე ცდილობს, რომ უწევს გადასვლა. მომხმარებლებისთვის ესეთი პოლიტიკა მხოლოდ აუარესებს მდგომარეობას, სხვადასხვა დილერებისთვის, არ ვიცი, მაფიისთვის. საქართველოს იდეალური ქვეყანაა, რომ დრაგები გაყიდო. რაც უფრო მკაცრდებოდა პოლიტიკა და გარემო, მით უფრო უარესდებოდა ხარისხი და მით უფრო უარესდებოდა ჩვენი მომხმარებლების ჯანმრთელობა. მთავარი პრობლემა არის, რომ ამ ადამიანებს ადამიანებთან აღართვლით და ფაქტობრივად ეს ადამიანები იმალებიან და ამ დამალვაში თავის პრობლემებს და თვითონ ცდილობენ გამკლავებას. ეს უკვე რო შეძლებოდათ, ხო აქ არ აღმოჩნდებოდნენ.